მოგესალმებით მეგობრებო. დღეს დავბრუნდით ახალი თამაშით. ეს თამაში უკვე დიდი ხანაც გამოსულია, მაგრამ ჯერ ჩვენ არ გადაგვიღია. მე და ჩემ ძმას. მოგესალმებით ყველას. ანუ ესეც როგორც ჯიმლი გაიმის მსგავსი არის, ანუ ვარჯიშებზე არის ჩვეულებრივ. უბრალოდ ვართ ციხეში. უკვე მიხვდებოდით როგორც არის play. ანუ ეს უკვე ძარცვული ვარ ჩვენ. ეს ვარ. მაღაზიას ვძარცვოთ. ფული მაიდაბჯა. დაგვიჭირეს და დაგვცინე. რაღაცა ლურჯიანები აქვთ. რაღაც ახალი უცხო პლანეტელები და არის. კიდე უკან კიდე შოკოლადი გვიდგა. ой, ის რომ ხილა არის. კნებოდი რომ იქნას გაფრინდები მგონი. ოპა, აი, ცოტა ხანი. ცემენ ციხეში, კარგი. ციხეში გვცემენ როგორც ჯასა, რატო გვცემენ არ ვიცი. ეს ვინ არის? აა, ვიღაცამ გადაგვარჩინა. ოთხივე სახე გააძრო. ეს რა მოსულიყო ჩვენ ამ ბაგრადი გვცემდნენ. და ეხლა უნდა გავძლიერდით, გასაგებია. მოკლედ, შემოვედით. ზარქონა ნული გვაქვს. და ეს რა ვართ? რაღაცნაირი ფერი გვაქვს. ეგ ახლა აჰა. გორწა. უკეთ რაც ეკრანი არ მოძრავს. ეგ არის. პირველში აქ ისინი არიან, აქ ჩესტს ვაძლევთ როგორ ჩანს. 10 კილოთი ვიწყებთ ეგრევე. თავდე ავტო არის? გამოუყენებელი ავტო, იმიტომ რომ ეგრეს და ენერგია. ერთი რობუქსი მაქვს მე. ერთი. რო სკინებში დავხარჯ. ის რა არის? გვაჩი. რა მხელა არის? განახეს თუ რა არის? ტიტანი შეტევა რო არის, ხო იცი? ხო. კოლოსალური ტიტანი არის. რა მხელა? ხელები ჰაერში აქვს. ის ნოხი. ეც ციფრებში ხედე. 51 მილიონი ის. აუ, ამას ამდენი აქვს. ოქროს კაცს. ხაცა ბილიარდი ექნება მას. ამ ხელა და კიდე ვერ დახურა. ანუ კიდე ვარჯიშობს, ანუ ხო რა. აუ ახლა მაგას ამდენი რაღაცა ეცოდინებოდა. აქ უნდა ვჭამოთ როგორც ვიცი რომ ენერგია ვიმატოთ. და ეს სუპერ სეიენი რაღაც ძალიან პრო სერვერზე ხო არ მოვხვდი. მგონი კი. კაი, სტამინა ჯეჯობთან მე ცოტა ისე მინდა მოხოდვა. ეს თან ვარჯიშობს, თან ჭამს თუ რა შვება? გამაგულია ეგ. მო ცოტა ხანი აფკაზე გავედი მე. კაი, წავიდა. ხავს უნდა ვიმატო. აუ, მეუნება რომ ყველაფერი ეს რა არის მისტერ კლიკი. აუტოკლიკი. აა, ფულად შეგვიძლია აუტოკლიკები ვიყიდოთ, კარგი. აუ, არა, ჭღუი არ მინდა ჯერ. ეს ხელები არის, გასაგებია. ესე, ხო, ყველაფერი ცოტა გვაქვს რა. ბიოში მინდა ფეხები გავმაქსო, ოღონდ რატო არ ვიცი რა, მინდა ფეხები გავმაქსო. უბრალოდ გავმაქსოთ ფეხები. დავიდე. მაგრამ მოდი ჯერჯობია თავიდან მე ცოტა ენერგიას მივხედოთ, რომ მერე ძალიან დაგვჭირდება. ეხლა ვჭამდი და გავაანალიზე ის, რომ გაძლიერება უნდა ეხლა მას თითო ხორცი ძალიან დიდი ხანი მოუნდები და გაძლიერებას უნდა ფული. ფული უშუალოდ უნდა ვიჩხუბოთ. ჩხუბს კიდე უნდა კუნთები, კუნთებს კიდე უნდა ვარჯიში, ვარჯიშებს კიდე უნდა დრო. და უნდა ვივარჯიშოთ ჯერ რომ ვიჩხუბოთ და ფული ავაგროვოთ. ინის რა მხელა 42 მილიონი აქ ამას. თან მაიკაცვი ამას. სიგმა ბოი აქ ის. თან საბა რამ ჭამს და თეფ-თეფში კიდე არ მისცეს. თეფში რაც არის აქ, პროტოკოლი ხორცი გაძლეველი ისე ჭამ. თეფში აქ როდის იყო რა. რა ვიცი. ესე კაი იქნება ხო, ანუ მარტო ხორცს ვერ გვაყენებენ. მაგალითად მერე თეფში რომ მოესაწვა მაგალითად და 10 ხორცს მერე თეფში რო გქონოდა მე რაღაც ბურგერი და ეგ რაღაცა მაგალითად ერთი ბურგერი 10 ხორცის ტორფას რო იყოს და რაღაცა. ფიქრობ უფრო კაი იქნებოდა ესე. ძალიან დებილობა არის ძლივს ჭამს ამდენს. კოშკს აშენებს და ისე დააქრე აქეთ იქით თან. და კი თუ ძალიან ბევრი აიღო და ქარმა დაუბერა სულ წაეყრება. მოკლედ გავმაქსეთ ფეხები და არ მარტო ფეხები. გამომებერა. ვერ რა გაქვს რაღაც. ახლა მოდი მინდა გავაზრო მხრები. ის უკურს გას კიდე ვარჯიშობს. მხრები ვთქვი, წამოშე ხო ზურგი. გამოგწო დავაი დავაი. ოპა. ახლა ნახავთ მაგ ბაგი ხომ მოვკვდით რა. აღარ არის ბაგი დავუფიქსირებ. ადრე ხო რაღაცა ვიშლებოთ მე ნაკვწებათ ხოლმე. ის ავწობთ. ან კიდე ჰაერში გავხსნებოთ. დავუფიქსეთ ეგ ბაგი აღარ არის. ბაგი აი უკვე ეტყო იმას. რა თეთრი კანი რატო გვაქვს საუდანვე? არ ვიცი. ძალიან სუსტები რო ვართ და ფერი არა გვაქვს. ნულ ენერგიაზე ვარ. დიდი ხანი უნდა რომ ენერგიები აივსოს. მოკლედ მეგობრებო, ხრების გავმაქსეთ უკვე. აი, ეგრე არის ყველაფერი. და ახლა გამაქსა ხელები. მოკლედ უკვე ხელებსაც ვმაქსავთ თითქმის. ცოტა, კაი, 50 კილოზეც გადავიდეთ, აი ეგრე დამოვუკვდით კიდეც. აი და იქ მალე. ხელებს გავმაქსე, ფეხებს გამაქსული მაქვს, ახლა დამრჩა პრესი და ჩესტი. მოდი გავმაქსავდე ჩესტს, ბარემ აქვე არის. ეხლა ამის გამაქსვის დროც მოვიდა. მოკლედ უკვე ჩესტსაც ვმაქსავ, გამაქსული ვაქვს და 30 კილოზეც გადავიყვანეთ. აუ, რას ვგავარ, ის პრესი რო არ მაქვს გაძლიერებული. რაღაც კინე ხო არ არის აქ გასაძლიერებელი. ის რა არის პრესიტიჯი? ის არის რებრითი არის იგივე. და ეხლა დამრჩა პრესი. პრესი უნდა იყოს აი იქით, რო წვანან. აი ესენი ხო? ხო. 5 კილოთი იყოს რა ვარჯიში არის. სტანი. რანი სახელები აქვს. მე უკვე გავმაქსე პრესიც. გადავიყვანე 30 კილოს და ზედ ენერგიაც მომერჩა. ყველაფერი უკვე 100%-ზე მაქვს და ხო, ყველაფერი უკვე ზოგი ვარჯიშს საერთოდ 100-ზე მეტი მაქვს, 106%-ზეც მაქვს და დროა გავაკეთო რებრითი. და აუმაღალდე კიდეც იქ რაღაც გამოჩნდა. ეს ახლა ოდნავ უფრო მაღალი ვართ, სულ ოდნავ მაღალი ვართ, 105 სანტიმეტრით ალბათ. როგორც იცით, ყველაზე აძულები ესენი არიან, რო ვიჩხუბოთ. ნაყინი დავუხატებიოთ ამისთვის. და აბა ეხლა ვცადოთ. წავიდა. მოდით აქ ეს პირველი, ეს მეორე. მალე. მოვიგეთ. 150 ფული. აქ იმას ვსპინავთ, აბა, წავიდა. იმედია რამე მაგარს დაგვიგდებს რა. მიდი. ფანქარი. აი ფანქარი, აი. ეს უნდა დამჭირეს, არ ვიცი. მოკლედ ახლა აღმოვაჩინე ფანქარი კი დავიყენე და თან ისიც დავიყენე და ჩავიცვი. მაიკა ჩავიცვი, აღარ ესე ტიტული ყოფნა. და კუნთები მაინც გეტყობა თავიდან და რაღაც ისეთი ძლიერი კუნთები არ მაქვს არ მინდა. თუ რაღაც მე რაღაც ლამაზ ტანს ვიყიდი, მე შეიძლება გავიხადო. და კიდე 150 ფული მინდა. და კიდე ერთხელ დავსპირო, აი უკვე 200 ფული. აქ ხორბს გავუსალთ კიდე არ დავიწყოთ ჩხუბი. გვაქვს რაღაც. წავიდა 150 ფული კიდევ აგროვეთ და ეს უფრო კარგი უნდა იყოს ფანქაზე, ხუთჯერ კარგი უნდა იყოს მე მგონი. ეს ამატებს 10 და პლუს 10 ჩხუბის ძალა ვთქვათ, კი. ორჯერ უკეთესი არის. რავი, ნორმალური არის, ეს ასე თუ ისე გამომადგება ჩხუბში. მოკლედ ეხლა ამ ეპიზოდს აქ დავამთავრებ, თუ არ მე დიდი ხნიანი გამოვიდეს. სამ დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ, რომ გამოდიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო, რომ გამოვიდეს კიდე ბევრი ეპიზოდები. ამას აქ არ დავამთავრებ, რა თქმა უნდა, გავიმაქსებთ კიდე რამოდენიმე ეპიზოდი გამოვა ამაზეც. ამ ვიდეოზე მინდა რომ ავიდეთ 10 ლაიქს ისევ, ტრადიციულად 10 ლაიქი იყოს. და ჩვენი მიზანი იგი შეგახსენებთ, რომ არის გამომწერებით 50 გამომწერი არის ჩვენი მიზანი ჯერჯერობით. და იმედი მაქვს, რომ მალე ვართ 50 გამომწერზე. ახლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.